Могесама бичима дзирпасиба дечима каргеба, чима мшуенириба. А дрес чунгавака за тусети кашла. И книба туара раме сулилиба, ано шецулис туара раме, с такой непартнеры. Ану, такой да кашу любит раме, сулилиби бе, и книба туара рага, за шецулис туара. А ведь даму киды булеба стал, из того, что это раме ситуации, псна, вот я хочу. Джерат Кваунда, мои интересы всех главных, хоть раз сивцы, агэхла. Такой партнер, срогу рари сехла, да, мере окое, нахот, ну, питхоби да, бус, вот хо, а ну, такой раз пикроп, сразу грызну пса, что трасса, где ты пс нахот. Нахот, эхла, титлен, ра, энергия, пши, арис, ингамова, ох, Когда акцелируем диди трансформации, бимиди с фаташорис, амадамианши, чем излегит этот эгрегор, гамо виде пентакли без дедопали, ано если мы снишь нас руадамианит квензи и кропс, да цалин элудебару, рагаться цулилебе бейкнем, мага ак, рахтеба акадамиани элудеба ам цулилебепс, маграм, маграм, пикропс албат квен, Рура, турами с гаагет, это магистр, с гаагет, рахаться с этой позиции, аресра. Титку сай, пикробс, даже мне ама свет, оде, рот квен агаргинда, трами шецуало, туку, и с этой ситуации, ро, меки велудеби, ро, рахаться к неба, маграм, и к неба, амас, эс, унда, гаагет, аегет, рахаться, уф, императория. Импернах, ай просто раша интересу, нах это раша хедит, ра ситуация. Да вот ты. Ама залинг аргат эсмис, ай кадасарева эсмис, рот квен хард искали, ромелиц, ай мертма ромис, ай нах это ругуралис, мерац втхове, мерасац миндода, ме эс момца мертва. Даже Шемин Злегит Хатру говорит, имазе карги, видре велоде. Цалинг аргат, хтеба имасро, ай ак, арис рогори момент, магари кали, мага императрица, ак, амшим тховаши, арис, ай тетко зургит мокцеули, ра, Да, ძალიან კარგად იცის მაგან, რომ თავისი ხასიათების გამო მოხდა ეს სიტუაცია. ძალიან კარგად იცის. ისეც კარგად იცის, რომ ის, რაც უნდა გაეკეთებია მაგას, არა გააკეთა. უნდა ჩაედო ურთიერთობაში რამე თქვა. ის რა, აქ ძალიან ბევრს აკეთებდა, ეტყობა ქალი. Именно разас эс адамиани, ай, зан карга ту пикр дебаро. Ту раме ки о, ола пирма гай, макам, и цитрагура, ай, титко суку мо безрда, ура, ай, дай гала мо безрда. Именно хасиати ак цалиян ртули ам адамиан, цалиян карга ту хтеба, ру цалиян ртули хасиати мак. Цалиян карга ту хтеба ром, ყველანაირ თვითონ აი ამ დაბრკოლებებს და ყველაფერს თვითონ ქმნის ყველაფერი ანუ აქ თითქოს როგორ არის ადამიანი აღიარებს რომ თუ რამე იყო ანუ თქვენს ურთიერთობებზე ხო ურთიერთობებში ეს ყველაფერი მისი ну ასე თქვა ბრალი ხო იმიტომ რომ უკვე ჩემა ერთად გამოდიხარ ერთად გამოდიხარ ნახეთ აი როგორ არის ნახეთ Император да императрица, мага рогу рарьян, ай агро юкос, асеро юкос, вет кодеро, ай все, аргат харт. Мага ай асеро ца харт, хо, зурги акшек цеули, императрицас. Да, титон зис, сад зис, нервы энергия, хмалебис. Ай сарис, залин диди моменты, хада, ай схтеба титкос рогу рарьян, ай Мне не ухтеру, ай, магас уго исе рогорс иго, агар да мелодеба ме эскали уго, гаегет рахтеба, ан да мелодеба, ай, эчуи ак уго, гаегет. Дро, ну, карге ро агиарабс рогети. Эхо эз, шелеба тави сахши ари садгац, тави сирцеши ари садгват,
Ну, ზის და ფიქრობს საერთოდ რა გავაკეთო, რა ვქნა, რა აი ოცნებებში არის, გაიგეთ, რომ ფიქრობს, რება იხსენებს იმ მომენტებს, რომელიც იყო, რა კარგი იყო, როცა ვიყავი მასთან, რა კარგი იყო, როცა ერთად ვიყავით, რა კარგი, აი, ანუ აქ არის როგორი სიტუაცია, იცით, როცა აქ შეба ღამეც და დღეს, აი, სუ ფიქრები აქ, რა, იმაზე, აი, როგორი კარგი იყო ყველაფერი, სტაბილური. კი ბატონო, სამი მაღალი არკანი. მაგრამ აი ეხლა არ იცის ვაბშე, შეიძლება რამე რო შეიცვალოს, აი რამე აქ ძალიან აი როგორ არის იცით, აი თითქოს ბედმა გამიღიმა და მომცა რაღაცა სასწაული ქალი. აი მე ამირჩია ამ ქალმა. აქ რაღაცა მაგისი ის მონანიება მიდის, გოგოება მე მგონი. და ღმერთმა მომცა მე ისეთი ქალი, იდუმალებით სავსე, რაღაც არაამქვეყნიერი, რაღაც აი ბევრის მცოდნე გოგოება აქ ვიღაცა თქვენთაგანი იქნება, ტაროლოგი ან ეზოტერიკოსი ან ბროდ ადამიანი, რომელსაც აი მაგარი ინტუიცია გაქვთ, აი ძალიან ძლიერი, შეიძლება ნათელი მხილველობაც ჰქონდეთ, გაიგეთ, აი ეგეთი რაღაცა. ნუ ყოველ შემთხვევაში აქ როგორი მომენტი ცეთ, პლუს კიდე თვითონაც ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ იცით ბევრი რაღაცა აქვს მაგას ეს მომენტი. ანუ აქ როგორი ტიპი თემა იცით, ანუ ქალი როგორიც, ქალი რომელიც არის მიწიერი, ასე ვთქვათ, ხო? და ამავე დროს ძალიან სულიერად ვითარდება. ანუ არაფერი, ეზოგი ხო არის, ვთქვათ, აი, ან დაუშვათ, ძალიან ეკლესიური, ან ძალიან ეზოტერიკოსი, ან ძალიან რაღაცა გეთები. არა. აქ ადამიანს, აქ როგორ იცით, რომ კი, აქა დედა, ნუ, ძალიან წარმატებული ქალიც უნდა იყოს, პრინციპში. ნუ, ყოველ შემთხვევაში, მაგაზე მეტი მაინც უეჭველი გაქვს, რომ მაგას ეს კი პოზიციონირებს თავის თავს, რომ იმპერატორი ვარ, ეგრევე გამოვიდა მე ახლა. მაგრამ აქ როგორი მომენტი იცით, რომ აღიარებს იმასაც, რომ მე არა ვარ იმისი ღირსი. კი, აი თითქოს არის როგორი ისეთ, აი ბედმა გამომიგზავნა ის ქალი მე როგორიც მინდოდა, მაგრამ ყველა პრობლემები მოდის ჩემგან, გაიგეთ, აი ეგეთი რაღაცა. ძალიან კარგად აღიარებს მაგას და ძალიან კარგად აღიარებს იმასაც, რომ აი ღმერთმა მომცა ეს საჩუქარი, ღმერთმა შეასრულა ეს ჩემი თხოვნა, ეტყობა უნდოდა მაგას, ამიტომ აქ ისახეს, რომ ისეთი ქალი მომცეს, რომელიც ვაბშე, ნუ, ველოდებოდი კი, მაგრამ აი მაგამ ვერ გავაკეთე სათანადოდ ის, რაც ეკუთვნოდა და ამ გოგო მე ზურგი შემაქცია. იმიტომ რომ ეტყობა თქვენ სულ იდრო, აქა ორივე ვარიანტი ნახეთ, პენტაკლების დედოფალი და იმპერატრიცა არიან ერთი და იგივე ენერგიის ადამიანი, გაი ქალი და ამიტომ არის, აი რომ უფრო გამცემი, უფრო ისეთი საქმიანი, წარმატებისკენ მიმართული, ანუ ეს ადამიანი, რომელიც აი ძალიან სხვადასხვა როგორი იცით, აი უყვარს სივრცე, უყვარს გალამაზება სივრცეს, უყვარს გაცემა და ასე შემდეგ. მაგრამ ამან ახლა აი ადგა და ახლა მიხვდა რა, რომ ეს გოგო აღარაფერსაც აღარ მაძლევს, იმიტომ რომ ჩემი ხასიათების გამო არ უნდა ჩაიკეტა გოგო. და სხვადასხვა როგორ არის იცით, ბრაზდება, იმიტომ რომ თვითონ აქ ძალიან დიდი განცდა, არ იცის რა გააკეთოს, არ იცის რა ქნას. ამავე დროს ძალიან, ნუ, ანუ სიტუაცია არის როგორ იცით, თვითონ ჩამოკიდებ ეხებით რო იტყვენ რა, არაფერი, აი თვითონ რაც მოხდა იცის, რომ ეს მისი ბრალი, აქ რაღაც მართლა მონანიება მიდის რა. და ახლა დიდ ამაში აქ არის უდიდესი განცდა, იმიტომ რომ ადამიანმა არ იცის რა გააკეთოს,
ძალიან უნდა დაბრუნება წარსულში. მაგრამ აი დავკარგე ის მე რაც მომცეს, რასაც დიდი ხანია მე ველოდებოდი, რასაც მე ვთხოვდი ღმერთს, ხო? აი ეს მე მომცეს, მაგრამ დავკარგე. იმიტომ რომ ტვინი არ ჩავრთე. აი მე აქ არ ვიცი რა. დავკარგე მე ჩემი სიმშვიდე, დავკარგე მე ჩემი ანუ და მინდა დაბრუნება იქ. მინდა დაბრუნება იმ კარგ სიტუაციაში, მაგრამ არ როგორ ახლა არ ვიცი, რომ დავკარგე. მაგრამ მინდა რომ შევინარჩუნო. კი ბატონო. და არ იცი სხვადასხვა რა გააკეთოს, იმიტომ რომ აქ პირველი ნაბიჯი კი უნდა გააკეთოს, მაგრამ ну, а как говорит ситуация, это რა იმას მიუყვება, რომ ძალიან, ანუ აჰა, აი ეს თვითონაც აგი ნახეთ, აი კიდე როგორი საინტერესოა, ღმერთო შემახლავე გეტყოთ კიდე. აი თქვენ, აი აქ მათ ჩვენ მაგან პენტაკლები დედოფალი. აქ არის თვითონ პენტაკლების მეფე, ხო? და თქვენ შორის რამცხელა არის მანძილი, ასე ვთქვათ, ხო? შეიძლება მანძილზეც იყოთ მართლა. ძალიან დიდ მანძილს, მაგრამ აქ შეიძლება მთელი ისტორიასაც არის თქვენი, მაგრამ შეხედეთ ამავე დროს იმპერატორი იმპერატრიცა, ანუ ეს უეჭველი, ეს წვილი ძალიან კარგად ხდება და даже აქ შემიძლია თქვა, რომ აი ეს ადამიანი უკვე არის, როგორ იცით, ძალიან დამოკიდებულიც გახდა თქვენზე. დამოკიდებული არის შეიძლება თქვენს ხასიათზე, თქვენ როგორ მოიქცევით, ესეც არის. და აქ მაჩვენებს რას, რომ ეს იმდენად თვითქმარი ქალია, რაში უჭირდება მე უფულო, აი ესეთ რაღაცა მოდის. და თვითონაც გამოდის აი აქ პენტაკლების მეფე, რომელმაც ადგა და ყველაფერი გააფუჭა. ა უსამართლოდ მოიქცა, ვაღიარა. უსამართლოდ მოვიქცე, ძალიან კარგია თუ მაგას ხდება. ეს ძალიან კარგია. უსამართლოდ მოვიქცე მე მაგას და დავკარგე ის. კი, აი დავკარგე საერთოდ ის სივრცე, რომელიც ანუ ეს ნახეთ როგორ არის. აი თუნდაც თქვენ არ ახართ ცოლგმარი, არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ სამყაროსთვის, საერთოდ ახლა ტაროსთვის მით უფრო არა აქ მნიშვნელობა თქვენ ხელი გაქვთ მოწერილი თუ არა. თუ თქვენ ერთად ხართ და გრძნობთ თავს, რომ აი ნუ ჩვენ ვართ წყვილი, ხო? ეს უკვე არო აჩვენებს, როგორც ანუ ასე თქვა ჩვენ ენაზე, მიწერ დონეზე ცოლგმარი. გაიგეთ? და იმიტომ რომ თქვენ ხართ მისი ოჯახი, აი შეიძლება ადამიანი დაже სხვა ოჯახში ცხოვრობდეს, მაგრამ აი ეს ქალი, ნუ ნახეთ ახლა ყველაფერს, ну მე მაგალითად ვუყურებ ყველაფერს სხვანაირად, იმიტომ რომ ჯერ ეს ადვილი გადასატანია ბევრი რაღაცა, როცა შენ უყურებს სულების დონიდან და უკვე იმდენად შენს ახლა ნერვებს არიშლი და მეორე კიდე პრინციპში ეგ ასეც არის რა, ну ხო გვაქვს კითხვები, თუ ის გიყვარს, აი დაუშვათ, თუ გიყვარს ცოლი, რატომ მოდი ხარ ჩემთან? თუ ცოლი დაუშვათ არ გიყვარს, რატომ არ ტოვებ და არ მოდი ხარ ჩემთან? ხო აი ეგეთი რაღაცა და ადამიანები ვერ ხსნის ხშირად, ხო? აი რა ვიცი მე, რატო? აი რა ვიცი მე, რატო? კი, ჩვენ შეგვიძლია 1000 რაღაცები მივაწეროთ მაგას, რომ ასეთია, ისეთია და ლაჩარია და ვერ ექცევა და ვერ წყვეტავს. კი, შეგვიძლია, შეიძლება ეგეთიც არის, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ ესე იგი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ადამიანმა რაღაცა უნდა გაიგოს. ესე იგი მის სულს აქ ეს ჩაფიქრებული, რომ ამ სიტუაციაში უნდა მოხდეს, რომ არ გახდეს თქვა ლაჩარი, გამოვიდეს ამ სიტუაციიდან და გახდეს მაგარი ბიჭი სიტყვაზე, ხო? ან არ გახდეს და დარჩეს ისე ამ შეცდომაში და არ ვერ გამოასწოროს, რომ არ ეყობა. რატომ მოდის ახლა დაუშვოთ ახლა სული, აი მატრიცას რო ვარჩევ ხოლმე, ხო? უამრავი შეცდომებით მოვიდა სული, ადამიანს ელაპარაკები ერთი და იგივეა. ისე ვისე მასე იქცევა, რატო ვერ ან ვერ ხდება რა უნდა დაამუშავოს,
ან ვერ ერევა სიტუაციას, კარგით, ანუ არ იცის რა უნდა გააკეთოს, კარგით, იმით არის კარგი მატრიცა, რომ იქ რჩევებიც გვაქვს ჩვენ და ეგრევე შეგვიძლია სიტუაცია შევცვალოთ. და მე რო უკვე ადამიანი ამას რო მიუყვება ამ რჩევას, უკვე მე ცვლის სიტუაციას, მაგრამ თუ არ იცი, იგივე საკეთებ და ნუ რა თქმა უნდა ეს ყველა საჩევანი შეიძლება რომ ადამიანი ნუ აი არის და არის რა ვქნა ჩემი ბედი ასეთია. მე ყოველთვის მაგ შემთხვევაში ვამბობ ორივე სიტუაციაში მართალი ხარ. იმაშიც რომ იტყვით რომ ბედის ჩემ ხელშია და მე შემიძლია შევცვალო და ეს 100%-იანია, იმიტომ რომ თუნდაც აი თუნდაც ელემენტარულ მატრიცას რო ვარჩევ, ჩვენ ხო გვეუბნებიან რომ აი ეს ენერგია შეიძლება გქონდეს მინუსში დაუშვათ. შენ უნდა წახვიდე სიტყვაზე და მანქანის ტარება ისწავლო და შენი ცხოვრება შეიცვლება. ნუ ესეც არის ფოტოშოპზე ზოგჯერ მატრიცა შეგეთი რაღაც და უკვე უამრავი მაგალითი მაქვს, რომ მასიც მომხდარა. და ზოგი ხა მაგამ ამბობს, რომ რა უქნა, რაც არის ვერ შევცვლი. კი ბატონო, მაგას შიში არ შემიძლია, მე ვერ დავჯდები საჭესთან და ვერ მანქანას ვერ ვატარებ. ოკეი, ყავე. და არაფერი არის სრული სტაგნაცია. რამდენჯერ ყოფილა რომ აი თუნდაც ამ პატარა მაგალითზეც რომ მოსულან თქვათ კი დაჟე აი მარტის მოწმობაც მაქვს მანქანაც გარაში მიდგე მაგრამ მეშინი სინჯე მეთქე აი ნახა როგორ შეიძლება ცხოვრება და მე რამდენიც ვთქვი რომ ამართალი იყავეთ რომ აი ეგრევე გაიხსნა გზები ნუ უბრალოდ ეს მაგალითად მოგიყვან აქაც სხვათა შორის რაღაცა პრობლემები აქვს ამას მანქანას და ამას ახლა უნდა მოსვლა თქვენთან, მაგრამ რაღაცა პრობლემები წაა გადასაწყვეტი გოგოებო, თუ დაუშვათ. აქ მოხდა ის სიტუაცია, რომ აქ განქორწინებაც თუ მოხდა თქვენ შორესო და ეს სიტუაცია თუ მაგ ადამიანმა თქვათ, ნუ მოხდა თქვენ შორესო ხა საჯარო გაშალა, შეიძლება ცოლ-ქმარზე მართან მოგმედი ცოლ-ქმარზე ლაპარაკი, ან შეიძლება აქ დაჟე სიტუაცია, როცა ადამიანი ელოდება განკორწინებას. შეიძლება ეგაც იყოს გოგოებო აქ. იმიტომ რომ უკვე თავის ცოლთან არანაირი ესეთი არა აქვს ურთიერთობა, ცოლმა ზურგი აქცია და არ უნდა, ანუ საჯარო გაშლა მეკითხარით, რომ ყველა სიტუაციები აქ შეიძლება იყოს, ბევრი ხარ. ღმერთთან უმრავლეს თქვენი თავი მიყარხართ. ძალიან. ხო და მაგრამ კარგი სიტუაციები ჩვენ ვარჩიეთ, მირჩევნია რომ ყველა კარგად იყოს ბედნიერად და მარტო სურვილებზე. ასრულდება თუ არა და კარგი რა შემოვა ეს დამაგარი ხო? გაი და მოხდა სიტუაცია, როცა დავუშვათ რაღაცა შეიძლება მესამე პირი შეიძლება გაჩნდა აქ ვიღაცასთან. Ну, მიხვდეთ ხო? მგონი სიგნიფიკაცია თქვენ მიხვდეთ. Ну, ამ ადამიანს ახლა აქ ძალიან დიდი სურვილი თქვენთან შერიგების მოსვლის თუ დაუშვათ, რა აქ რაღაცა დაბრყოლებები თავის თავად, მაგრამ გამოვა ამ დაბრყოლებებით. შეიძლება სამსახური ფული რაღაცა. მაგრამ ძალიან რთული მდგომარეობაში აქ ადამიანი თუ არ შერიგდებათ, ძალიან ცუდად გრძნობს თავს ეს ადამიანი. აი, იცით როგორ, აი, ცალფეხა, ცალხელი არ იცის, ეძებს ვარიანტს ისეც, რომ აი, რა შემიძლია კი, რა შემიძლია გავაკეთოთ. აქ შეიძლება ადამიანი ისე უცბად მოواردდება თქვენთან. აი, ვითომც არაფერი არ იყო, მოვა და გეტყვის. Всё, მე გადაწყვეტილება მივიღე, მე შენს გარეშე არ შემიძლია, გეხოწები, დამშვიდდი, რომ მხოლოდ შენს გვერდით მე მაქ. ეს სიმშვიდე, ეს ყველაფერი და არა, არა, მოვა ადამიანი და მართლა თქვენი გულისაც მოიგებს ყველა ვარიანტი, ყველაფერს გააკეთებს. აქ რა არის, იცით? აქ შეიძლება ადამიანს აი ხო არის თავის რაღაც მომენტებში და უცბად რო დაარტყავს თავში და აქ მართლა ხმალების ეს არის რა ქვია, ტუზი, უცბად რაღაცა მოვა ინსაიტი, მე მაგას ვკარგავ. გაიგეთ? და როცა საერთოდ აი აქ როგორი ნაჩვენები ქალი არის, იცით? მას ეთი ქალი მამაკაცის ცხოვრებაში შემოდის შეიძლება ერთხელ. და ახლა ამ ბოლო დროს თუ დააკვირდი თქვენ სულ ამ გაგაგეთი გაშლები და ერთხელ შემოდის ეგეთი ქალი, რომელიც მე აი თავის აი შლეის ტოვებს რა და ასეთი ქალის მე ძალიან რთულია საერთოდ რო კიდევ ვინმესთან სხვასთან ურთიერთობის დალაგება, იმიტომ რომ სულ ყოველთვის ის ქალი ამოგიტივდება. იგივე გვაქვს, ანუ ქალებს ასე ვთქვათ, არის ესეთი შემომიჯნობოვანი კაცი, შეიძლება უკვე დაჟე არც გიყვართ, ხო?
მაგრამ აი იმდენად ისეთი ქცევა ქონდა და ისე იყავით მასთან, რომ აი ეს გინდათ, რომ სხვა ურთიერთობებშიც ქონდეთ, გაიგეთ რა ხდება? მაგრამ ანუ მაგას ეძებ და ვერ პოულობთ. აი აქაც ეგეთი სიტუაცია ამ ადამიანს, რომ ღმერთმა მისცა ძალიან მაგარი ქალი, ქალი რომელიც აი მაგან ისეთ როგორ არის, კი თან ველოდე, თან არც ველოდებოდი, გაიგეთ? ანუ ეს არის ოცნება, რომ შენ რო სთხოვ და უწყოთ, რომ შენ ცხოვრებაში ეგეთ ადამიანი ჩდება, მაგრამ შენ იქცევი, მოდეთ რბილად ვთქვათ, არასატანადოდ, რბილად. Ну, не мерзу. Да мере, раткма онда, шен, როგორც მოგცა სამყარომ, ისე წაგართვა. Кайгет, шен ხო სთხოვე ღმერთს, რომ მე მინდა ეგეთი ქალი, ხო? მოგცა. არ ელოდებოდი, მაგრამ მოგცა საჩუქარი. მაგრამ შენ რა გააკეთე, რამე გააკეთე იმისთვის, რომ იყო ამ ქალთან? Ара. Шен მაგას გული ატკინე, შენ მაგას ნერვები მოუშალე. ხო? ის ქალი შენ ასე რამე გაგიკეთა, შენ ერთიც ვერ დაუბრუნე და საერთოდ ურთიერთობაში როგორ ხდება? ნებისმიერ ურთიერთობაში. ჩვენ ეს ბალანსი უნდა იყოს აუცილებლად. როცა შენ აძლევ რამეს, უკანაც უნდა მიიღო და უკან ჩვენ უნდა მივცეთ, აი რაღაც რომ მივიღეთ ჩვენ, ხო? უკან უნდა მივცეთ უფრო მეტი. აი საქართველოში მე მომწონს ხოთაშოს ეს წესი ძალიან მაგარია. როცა შენ მაგალითად მიზნ ადრე იყო ჩემ ახალგაზრდობაში, მე როცა გავთხოვდი, ეგრე იყო ყოველ შემთხვევაში, აი როცა მეზობელთან, მეზობელი მოდის და თქვა რამე გემრიელობები აქვს სიტყვაზე, დაჟე ელემენტარული მე ერთი პერიოდი სოფელში ცხოვრობდი, რომ გავთხოვდი და ისე მიკვირდა ხოლმე, აი თქვა გინდათ აი ხორს რო დააკლავდნენ, ხო ამ ხორს მოიტან, გინდათ ახლა წნილს მოიტანებდნენ რაღაცა და ისე. ახლა მე რუსეთში გაზრდილი ბავშვი, ახლა ისე უყურებდი, მეთქე რა ხდება და უკანაც მე თქვა ჩემ დედამთილს მიქონდა უფრო კიდე მეტი. აი ზაა მაგარი წესის მომწონს მე საქართველოში ძალიან სხვადასხვაშორის. კარგით. Мне нравится, как вот на вообще вергет, вот их нам надо, ну, раз и цехла, либо и как агрессия, но нам я говорю, не сакартвело. И мне то мне кварц сакартвело, что бевре равса, как эти цесеби, что вроде арицавен зогита. Это он да иqos полаферши, говорит, мне думает, это упро уртьертобаши, да ჩვენ შეიძლება თხოვაში როგორ ვართ, იცით, აი უცხო ვინმესთან გვინდა რომ ვიყოთ კარგი, ხო? აი მომიტანა მეზობელმა, ხო? და მე მაგას უფრო მეტი მივცე, რომ მაინც ახლა დავანახო, რომ ეს ხო არა ვარ ახლა, ხო? მეც შემიძლია. მაგრამ აი ურთიერთობაში ესე კარგება. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ რადგან ახლა უკვე ვუყვარ ვარ, უკვე ჩემს გვერდით არის, მოიცა რა. ხო? და ხშირ შემთხვევაში ეს არის დიდი შეცდომა, როცა ჩვენ ვუკეთებთ ვიღაცას უფრო მეც, ვიდრე ჩვენს პარტნიორს და იერარქიის მიხედვით, მე ახლა ამაზე ტრენინგზეც ვლაპარაკობ, ახლა სამდღიანი ტრენინგი რომ მქონდა, ვისაც გაინტერესებთ კლუბში გვაქვს ეს ტრენინგი, შეგიძლიათ მიწეროთ აი აქ ვიდეოს ქვეშ, იქნება კეთის ჩემი თანაშემწე მონაცემები და ის დაგაყოლიანებს იერარქიის, რას ნიშნავს იერარქია, როცა უნდა მიხედვით, ну, როგორ არის ეცეთ, რაც წესი რა, ასე თქვა სამყაროს, მოდეთ, ანუ პირველ რიგში, როცა 18 წლამდე ჩვენ ვართ, ჯერ საქვა ჩვენ სამშობლებთან, მშობლების საგვარეულოში, მე გამოვდივართ, ვირჩევ ჩვენ თავს, უკვე ჩვენი განვითარება მიდის, ხო? დავუშვათ ახლა რაღაცა მიზნები გვაქვს ცხოვრების, მე მიდის უკვე შემდეგ პარტნიორი. ხო, პარტნიორი არის ადამიანის, არ შეუძლია რომ იცხოვროს პარტნიორის გარეშე, ხო? იმიტომ რომ სიცოცხლე, ჩვენ მოვედით აქ იმისთვის, რომ სიცოცხლე გავაგრძელოთ. და ის ადამიანი იმიტომ შემოდის ჩვენ ცხოვრებაში, რომ ან ჯერ ესა შვილებით, სიცოცხლის მეშვეობით გავაგრძელოთ ეს სიცოცხლე, ან შეიძლება საქმიანი ურთიერთობა, ნუ გააჩნი ხოლმე, ამათ არ ჩაუღრმავდები. მე უკვე მიდის სიტუაცია, როცა
შემდეგე ადგილი აქ უკვე შვილებს, ჯერ პარტნიორი ყოველთვის პირველ ადგილზე, რომ მხოლოდ მასთან შენაგრძელებ სიცოცხლეზე პირველი ჩვენი მისია ის არის, რომ სიცოცხლე გავაგრძელოთ, ხო? და მერე უკვე მიდის თქვენი საქმე, რასაც თქვენ აირჩევთ და შემდეგ უკვე მიდის ჩვენი მიდია მშობლები და მერე დედმამიშვილები. Ну, ეს უბრალოდ ახლა ის მოიყვანა სიტყვა მიგითხარი. Და ძალიან საინტერესო არის, როცა ჩვენ ამას ვიცავთ ყველაფერს, მერე ცხოვრებაც უსხვანაირი გვაგდება. Კარგით, მოდით ახლა ჩვენი კითხვა. შეცვლის თუ არა ეს ადამიანი საერთოდ თქვენს ურთიერთობაში, ანუ თქვენს სიტუაციაში, შეცვლის თუ არა რამეს? მაგრამ ხება თუ შეცვლის რამეს? Ну, а როგორ არის? Თვითონ ზის ძალიან მყარად. А გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ისეთ რა არის ამ ადამიანისთვის ახლა კი ზის, ну, ძალიან ხასიათები ჭემ, ესე თმალების მეფე როცა გამოდის, ყოველთვის ახლა ესენი არის ძალიან რთული ხასიათების ადამიანები. Მაგათ ძალიან უჭირთ საერთოდ გამოხატვა. მოიცადეთ ერთი წამი, და ვიცი ხო? ერთი წამით. გოგოებო, ნახეთ აქ როგორი უბრალოდ ორი ვარიანტი გვაქვს ჩვენ. Ну, ძალიან პატარა ვარიანტი არის იმისი, რომ შეიძლება ეს ადამიანი თუ თქვენ გადაწყვეტილებას მიიღებთ, თქვენ, ანუ აქ როგორ არის, იცით? აქ არის თქვენზე დამოკიდებული ყველა ვარიანტი, ეს რამდენადაც, ну, ხასიათი, ეს გააკეთებს ისე, როგორც თქვენ გადაწყვეტთ. იმიტომ რომ ნახეთ, ძალიან პატარა პროცენტი შემიძლია თქვა, რომ თუ თქვენ დაუშვით უარს სიტყვა, ეს ადამიანი წავა ახალ ურთიერთობაში, მაგრამ დიდი ხნის მერე. ეგრე არა. ეს უბრალოდ ვიღაცისთვის, ვინც უკვე გადაწყვეტილება მიიღო, რომ всё, შენ შენთვის, მე შენთვის. Მაგრამ უმრავლესობას როგორ არის ეს ადამიანი რაშობა მაგან უნდა მოერიოს ჯერ აქ როგორ არის ეს თვითონ უნდა დაფიქრდეს სურვილი აქვს თქვენთან მოსვლის უეჭველი აქვს კი პაუზა არის რაღაცა მიხვდება ეს ადამიანი და კი ბატონო მოვა მაგრამ აქ არის როგორი სიტუაცია კიდე იცით თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მაგას დრო სჭირდება. ეს ფიქრობს რა, იცით, თავის მომავალზე ფიქრობს. რა გავაკეთო? რა ვქნა, რა არჩევანი გავაკეთო? თითქოს რას გააკეთებს ახლა იქეთ რა. ერთი წამეთ, მინდა რომ კარგად რო არ მოგივიდეს ჩვენ რაღაც მახე ისეთი და ეს ახლა თქვენთან დაბრუნება კი ბატონო. მიხვდება იმ რაღაცებს. გაკვეთილი უნდა აიღოს. და მერე მოვიდეს და კი ბატონო. კაი ხანი იჯდება და ფიქრდება. რა გააკეთა და მერე მოვიდეს, იმიტომ არის დრო აქ. მაგრამ ეს მაინტერესებს. აქ როგორ არის, იცით, აქ მე რატომღაც ფიქრობ, თქვენ არაფერი არ მასაკნათ. შეიძლება თქვენ ხართ, როგორ იცით, აი აქ ნახეთ როგორი სიტუაცია კი. თვითონ ამას ახლა
არ გეუბნებად, არ ჩდება რაღაცა თავისი ბური ტიპია და ჩაკეტილია, მაგრამ გულში და სულში უნდა თქვენთან დაბრუნება. ყველა ვარიანტში უნდა, უბრალოდ პაუზაზე აყენებს ახლა სიტუაციას, იმიტომ რომ ну, აქ უნდა და როგორ არის ისეთ, უნდა მიხვდეს თავის, აი გაკვეთილს რაღაც, გაიგეთ? იმიტომ რომ აქ როგორი სიტუაცია ისეთ, მე ანუ მაგას აკრა, მაგას ქონდა რაღაცა ბავშვური, რაღაც ესეთი მომენტები, ნახეთ რატო გამეცინა. ანუ რაღაც არ მოეწონა და შეიძლება თქვენ უთხარით, რომ თქვათ, მე მინდა რომ იყოს ჩვენი ურთიერთობა ასეთი, ასეთი, ასეთი. ეს გეუბნე, ეს არ მომწონს. ეს პუნქტი აი აქ ნახეთ просто რომ და ну ту დაინახავთ არის შოს მაქვს და ვიდეო, ესა კამერა. ნახეთ, მოვიდა ქალი აქ, ხო დგას ახლა და ეს ბიჭი პატარა. ეს ქალი უბნება, აი ჩვენი ხელშეკრულებაში ეს უნდა იყოს, ეს უბნება. აი ეს პუნქტი არ მომწონს, ეს არ მომწონს, ეს არ მომწონს. გაიგეთ რა ხდება და ამიტომ ახლა სანამ ამას რო ეუბნება ამ ქალს, ხო? მე წავალ რა. აქ წავა რაცა, წავა. ამიტომ სანამ არ მიხვდება. უფ, აქ როგორი მაგარი, აქ გოგოებ დაბრუნება იქნება აუცილებლად. ნახეთ რა ხდება, აქ გამოს, ну, ყველა ვარიანტში. აქ არის თქვენზე, სულ გასაგებია და ეს არის გასაგები. თქვენ გადაწყვეტ, გინდათ თუ არა. ანუ ეს რო გამოჩდება და ეს გამოჩდება, გადაწყვეტილებას თქვენ მიიღებთ ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ აქ არის სიტუაცია, როცა თქვენ უკვე ისე დონეზე ხართ, ანუ აქ ქალმა მიიღო გადაწყვეტილება, თავისი თავი აირჩია და სხვათა შორის ეს ძალიან მაგარი თემა, როცა შენ თავს ირჩევ. ანუ როგორ არის ისეთ, ჩვენ ახლა ხშირ შემთხვევაში არის ბევრი ისეთი მომენტები, რომ ჩვენთან ბევრი გოგოები ისე მოდიან, რომ ეშინიათ, რომ მარტო დარჩებიან. ეშინიათ. და მე მგონი მაპატიებს ის გოგო, ვიცი რომ უსმენს ჩემს ვიდეოს, მაპატიე რომ შენი მაგალითი თქვი, მაგრამ ნუ არ ვიტყვი რა თქმა უნდა შენს ვინაობას. ძალიან სამწუხარო ამბავი მოხდა, როცა გოგო ნუ ენდო ადამიანს და ეს არის, როცა მოდიან ჩემთან ხალხი, ხო, ეს არის მენდობიან თავის ბეც, ხო? და რადგან მოვიდნენ ჩემთან, ესე იგი ჩემი რჩევაზე არიან დამოკიდებული, ну, მაინც ჩვენ მასე ვართ რა, აწყობილები. რო ესე იგი მე ეს ადამიანი ჩემთვის ავტორიტეტი და ну, მე მინდა რომ შენ მე მირჩიო რამე და ამ გოგომაც ენდოს თავისი ბედი და ადამიანმა ძალიან სამწუხაროდ ცუდი რამე თქვა და აი ამიტომ გეუბნებით რომ არსებობენ ტაროლოგები, არსებობენ მკითხავები და უთხრა პირდაპირ ადამიანს რომ შენ თუ აი ამას დაშორდები, всё, და ჩაიკეთე შენი გზა და ბედი. ეს არის საშენელება. არა გვაქვს უფლება ჩვენ ეგეთი რამის მოს თუნდაც დაინახო, მაგრამ ეს არის სისულელე. Ну, ჩვენ გავარჩიეთ, ეს იყო ძალიან დიდი სისულელე მაგ გოგოს სიტუაციაში. და ეს მერე კეტავს, ბლოკავს და მერე შეიძლება ადამიანი არის და უშოთ გაუსაძ ულამაზესი გოგოა. ულამაზესი გოგო არის და უბრალოდ კაცებია, მე 10 კაციდან 9 მაგას უყურებს და აი ეს რო თავში ჩაიჯინა, შეიძლება იყოს ტოქსიკური ურთიერთობაში, ან ისეთ ურთიერთობაში, რომელიც უკვე იმდენად არ ახარას ნიშნავს, რომ შენ შენს თავს ღალატობ, ხო? შენ კარგად ხვდები, რომ აქ ახლა უკვე ადამიანი იმ დონეზე არ იქცევა სათანადოდ, რომ უკვე დროა მე წავედე და მივხვდე ჩემს თავს, მაგრამ აი წარმოიდგინეთ ადამიანს რამ ხელა რაღაცა უდევს თავში და ზოგს არც უთქვი არავის მაგისთვის, მაგრამ თვითონ ფიქრობს, რომ აი, всё მორჩე ჩემ ცხოვრებაში, არავინ არ შემოვა მაგასთან, მინდა მე და მოკვდები და კი ბატონო, მოიქცეს როგორც მას უნდა, მაგრამ ნუ კაროჩი მიხვდეთ, ხო? ეს არის სისულელე, დიდი სისულელე. როცა თუ თქვენ თქვენ თავს პატის არ ცემთ, თუ თქვენ თქვენს თავს არ აერჩევთ, თუ თქვენ არ აკვიძახებენ ჯამრთელ სიამაყეზე, ჯამრთელ სიამაყეზე. გაიგეთ, როცა შენ ხედავ რომ ადამიანი უხეშად გელაპარაკება, ელემენტარული რაღაცები შენთვის არ არის მისგან, ხო?
ანუ არის რაღაცა ელემენტარული, ხო? ხა მე მესმის რომ ადამიანი უმუშევარია და შენ ხა ზიხარ და ეუბნები რომ ნორკის ესე რა ქვია რაღაცა შუბა მიყიდე ან ბრილიანტები მომიტანე, ხო? სიტყვაზე ხვა და ბრაზდები მაღაზე, რატო ჩემ და ქალს ხვა მაგისი ქმარი აგერ მილიონერია და მო აქვს რაღაც რაღაცები ჩემ მაგისთვის და შენ უმუშევარი გდიხარ და არ მოგაქვს ჩემთვის ეს ბრილიანტები. ეს არის სისულელე. ომასია. მაგრამ როცა არის საშუალება რომ მოგიკითხოს სიტყვაზე რაღაცაში დაგეხმაროს თქვა თუნდაც ახლა რამე დაგჭირდა და თქვა მაგა არასოდეს შენთვის დრო არა აქვს არასოდეს ну არის რაღაც ეგეთი ვითომ უმნიშვნელო სიტუაციები და ადამიანი თქვა ახლა ამაზე თვალებს ხუჭავს ხო ეს უკვე სხვა ეს უკვე სხვა თუ შენ 24 საათი ზიხარ ახლა თქვა ტელეფონში და ხედავ ну ახლა ჩვენ ყველაფერს კარგად ვხედავთ, ვინ რას აკეთებს, მაგრამ ჩვენთვის არა გაქვს ის ერთი წამი, რომ თქვა, მომიკითხო და მომკითხო, შენ როგორ ახარ, რამე ხო არ გჭირდება, ხო? აი ეგეთი რამე. გული გეტკინება, მაგრამ შენ მაგას კლაპავ, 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 რატო? იმიტომ, რომ ფიქრობ, რომ ხო შეიძლება უარესის შეხვდეს, შეიძლება და შეხვდება, თუ მასე ფიქრობ. ხო მიმეხვდეთ? მაგრამ აი ამ შემთხვევაში გოგო თავს ირჩევს თავის, ანუ არ მინდა მე უკვე აი ეს ღალატი და რაღაცა მიჩნევს თავს, აღარ მოღალატებ. ეგეთ როგორი სიტუაცია მიდის და ანუ აქ ახლა თუნდაც მარტო ვიყო ჩემთვის, ну რაღაც პერიოდის უმარტო შეიძლება რო იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ მჭირდება ეს რა ქვია, აი ეგეთი მომენტები რო გული მეტკინოს, აი ეგეთ აქ ახლა, მაგრამ აქ ბიჭმაც ბევრი რაღაცები რამეზე იფიქრა უკვე, გაიგეთ. კი, აქ ეს ადამიანი დაფიქრდება ძალიან ბევრს, შესაძლოა აქ даже კიდე როგორც ეს მიხვდება, რა უძვირფასესი ადამიანი მისცა ღმერთმა, დაამაგრა დაფიქრდება და მიხვდება და რა ანუ როგორ არის იცით? ხო. აქ დროს ჭირდება, ანუ როგორ არის ეცეთ, მიხვდება რომ თვითონ არ იყო მართალი. ანუ აქ თითქოს თავის თავთან მაგას ჭირდება თავის თავთან გამარჯობა, ანუ მაგას ჭირდება რომ გამოვიდეს. ანუ ეს როგორ არის ეცეთ, ხო ძალიან ძნელია ხა რა თქმა უნდა, ხა როცა ადამიანი ხა ფიქრობს რომ მე ვარ მართალი, მე ვარ კაცი და ნუ ასეთ რაღაც. და ეს ძალიან ძნელია, როცა შენ აღიარებს შენ სკულში, რომ კი არ ვიყავი მართალი რა, არ მოვიკეცი სწორედ რა. და ეს არის უკვე გამარჯობა შენს თავს, რომ ეს ასეთი რაღაცა რო აღიარო. აი ესეთი სიტუაცია არის. კი, აქ უსამართლობა. წავა. სირთულებით წავა, ყველაფერი გაერკვევა. აქ შანსი კიდე მოგეცემა თქვენ, შანსი მოგეცემათ, რომ ეგ სიტუაცია დასრულდეს და აქ ისე ვისი კარგად იქნებით. კი ბატონო. მაგრამ თქვენ უკვე აღარ იქნებით ისეთი მიჯაჭვულება და ისეთი რაღაცები აღარ გექნებათ. თქვენს აქ ძალიან კარგად უკვე გაუმკლავდებით ამ ყველაფერს. კი ბატონო. Ну, აქ რაღაცა გაკვეთილის გადის თქვენი ბიჭე. თქვენი ბიჭე. უნდა დაგაფასოს. აი ეს გაკვეთილი უნდა აიღოს. უნდა აღიაროს მაგან. უნდა აღიაროს, რომ არ იყო მართალი და მაგ შემთხვევაში ისე ურთიერთობა დაალაგდება, თუ არა აქ შეიძლება გოგო წავიდეს. ა გოგო წავიდეს. კაი ჩემო სიხარულე, ასეთი იყო დღევანდელი გაშლა, მე როგორც ყოველთვის ვისურვებ სიხარულს, ბედნიერებას და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.